ქუთაისში სახელმწიფო ხალხისათვის ლიდერი პაატა ბურჭულაძე იმყოფებოდა. Პარტიის ლიდერმა ქუთაისის ოფისში შეკრებილ საზოგადოებას საქალაქო ორგანიზაციის ხელმძღვანელი წარუდგინა. ამიერიდან პარტია სახელმწიფო ხალხისათვის ქუთაისის ორგანიზაციას ამირან ხვადაგიანი უხელმძღვანელებს. Professori ამირან ხვადაგიანი საინჟინრო აკადემიის აკადემიკოსია. Იყო მუსხელიშვილის სახელობის სახელმწიფო ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორი. Არის 70-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომის, 18 გამოგონებისა და 3 სახელმძღვანელოს ავტორი. Სხვადასხვა დროს იყო ქუთაისის საკრებულოს დეპუტატი და საკრებულოს თავმჯდომარე. 2012 წლიდან დღემდე ხელმძღვანელობდა ქუთაისის ბოტანიკურ ბაღს. Როგორც სახელმწიფო ხალხისათვის წარმომადგენლები აცხადებენ, ისინი ქუთაისის უკეთესი მომავლისა და ქუთაისში პარლამენტის დარჩენისათვის იბრძოლებენ. პაატა ბურჭულაძის განცხადებით, არ არის გამორიცხული ამირან ხვადაგიანი ერთ-ერთ საარჩევნო ოლქში მაჟორიტარადაც წარადგინონ. Politika არ არის მარტო ბინძური ხალხის საქმე, და არის კეთილსინდისიერი და ჯანმრთელი ხალხის საქმე. Და ამიტომაც აი ნახეთ თუ რა დიდი მხარდაჭერა ჰქონდა ბატონ ამირანს, მის უკან იდგა ისეთ ქუთაისის ნაგების საზოგადოება და ჩვენ იმედი გვაქვს და დარწმუნებულთ რომ გავიმარჯვებთ თამაშში. ბატონი ამირანის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოთხოვნა იყო, როდესაც ჩვენ ჰქონდა საუბარი, რომ ქუთაისში უნდა დარჩეს პარლამენტი, ჩვენ მაგ უნდა განვიხილოთ ეს და ჩვენც მას მხარს დაუჭერთ აუცილებლად. დარწმუნებული ვარ ჩვენი გუნდი ძალიან დიდ დობას მოიპოვებს ჩვენი ქალაქის მოსახლეობის და ჩვენ შევძლებთ რომ ქუთაისი გამოვიყვანოთ იმ პრობლემებიდან რა პრობლემები დღეს ქალაქის წინაშეა. ჩვენი გუნდი იბრძოლებს ქუთაისში პარლამენტის დარჩენაზე. ჩვენი გუნდი პარლამენტში შეიტანს კანონს, რომელიც ქუთაისის ქალაქის განვითარება შეეხება. დამოუკიდებელი ქალაქის ქუთაისის შესახებ ჩვენი გუნდი შექმნის კანონს და ჩვენი თანაქალაქელები თვითონ დარწმუნდებიან რომ გუნდი, პაატა ბურჭულაძის გუნდი იქნება ქვეყნის ერთგული და ქუთაისის ერთგული.